Բատոնի մուրման դու բաց է գախլած սետ կատա, չարտվազե չենտանա մուրման, մատոպամի դա գիտ խարոմ տանքտան խիտան, միտ խարի հաղտեվա սապջոտա աչարաշի, ուշպելան գելերի շետ ու խեպուլությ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  Միոսալնույի, բատոն գտեղանց, մոգեսալնույի, բատոնը դավիտը զուստիս շեպասեպա ամագրամ, ծոտա ուպրո հրբիլի շեպասեպա, սապջոտա բատում չիտա, սապջոտա աճարաշի արա, սապջոտա աճարաշի մեր արմագոն դեմա, մեր իմաշի վար, սապջոտա Ակուրատուլատ, ձալիան զետ միցևնիտ, ապսոլիտուրատ կոնստությություր, պարգլեպսի կանունի էր, պարգլեպսի սարդյունու, դեմոկրատիս, ասերտուկատ, նարդելի ուազիսին շեիքնը, բատում շիտա ուծ ես սիերասակ կատարդա արդյունի, Միուխետ դավատ ամիսա, ոզուզատ խուտմետ ծեորիան սագրեմուլոշի, բատումիս մոգալակ եմ ասետի պրոպորձիա գահանացիլա սագրեմուլոշի, ծխրամետի կացի ոպոզիցի դան, խոլոտ տեկուսմետի մոցեմուլի խելիսուպլե Աճարիս ավտոնոմույույույի ռեսպուբլիկիս ծենտրի բատումի միմ դինարը խելի սուպլեմա ծաղագում։ Ես արի պակտի, ծերտիլ դասմունի։ Ես մողթա որիաթաս ոտստերթիցլիս որ օկտոմբերս սաղամուսվ է իմիտորով, սակրեպուլոս արդյունը իմ պրակտիկուլա դասում դա, իկ մեորետուրի չատարդամ, ագրամ մեորետուրի չետգամ, խոլոդ մերոբի շեմտխովաշի, Հախարիաս պարտի այս կաց, ռամդերի քոնա, պուլի աղեմուլի դա, ատկատի ռամդերից այկ է սատի իղացերը, ակ կապցեր դա, ինպորմացիարով։ Հոցա գախարիաս պարտի սևրեմ զեմ կիտխեմյան, Հոցա սուլիկոտ հեմիզի ախսեն ես դղես ագրեմուլոս վելի թամինումար է, իսի էր մորով տանշիմ զարավուս, իմիտորով ես ախալգած դեմի դա, ես խալգի չեի մողվանլի է պոլիտիկաշի, գոր բետավ, ամիս գակետեմասրով, իծմեուս, բյուրոսը դա ախալ արդյում, սակրեմուլուս դա, բացումնած պատիվ սարձիմս, մոգլետ, ծխրամետի, թեքսումեց է գանգանացիլ դա մեոր է դղեսվ է, կախարիաս պարտի, սերտերտի ծևրի, Հավտգիրից է ոպոզիցիաս ասեմտուկատ ոպոզիցիուր պլանքս մոացիլ ես, հեղլա պրակտիկուլատ իշտանցրով ոպոզիցիուր պլանքսրով մոցիլ դայց գադավի դա տավրովիս վխարես, անու գանացիլ է ասետի ավուկ է, պրամետի Հայց ավսրա բուրվար, շեն է մախսոս բիզինազ է տքիրով, որմոցի պրոցետից, ռուավի գոտ կայի է, դանաչեն զիսի դիո, այս մոգայույի շելադա, այդ մոմա իտիտ է զիզմիչի, առույցի ռիզիս, կոպով այդ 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 այ
ისე უნდა გითხრათ რომ ფასი დაედოთ, ფასი დაედოთ კოალიციურობამ, ფასი გაზარდა ევროპულ პოლიტიკაში. ისე სიძვირე ზეთი თუ გაძვირდა, ადამიანიც უნდა გაძვირდეს, ხო მართალია? ასე ყველაფერი ძვირდება. ბენზინი თუ გაძვირდა, ადამიანი რატო არ უნდა გაძვირდეს? ისე არ არის ბათუმში ინფორმაცია, მარგაჟონა, რამდენად გაიყიდა ეს საცალი ბიჭი? არა, მე ფასი ტანკის დასახელება არ შემიძლია, მაგრამ ის რომ ოპოზიციურ ველს მოაცილებს ეს ბიჭი, სუსისა და ბიძინა ივანიშვილის სუსის დამსახურება, ეს ფაქტია. 18-17-ზე ახლა მთავარს უნდა მივადგენ, მთავარი. ეგ არაფერი, წავიდა ღმერთმა ხელი მომაკვცო, წავიდა უკან ვეღარ მოვა და დასრულდა მისი პოლიტიკური ბიოგრაფიაც, დასრულდა მისი მომავალია. არ ცხელია მაგ ტიპს ვერა. არა, და დასრულდა. არა და კარგი ბავშვია, კარგი ოჯახიდანაა და ვიცნობ ყველას მშობლებსა და ერე არ ცხელია ამ თავისი ოჯახი ის. კარგი ოჯახი აქვს და წესიერი ბავშვია, ცუდი ბავშვი არ არის. მოკლედ 18-17-ზე ახლა ჭიმეს გრიხეს და გადაწყვეტეს რომ უნდა გახდეს 18-ს რაღაცა უნდა მოაკლდეს და დაიწყეს ამ ჩემს მეგობარზე და ნაციონალურ მოძრაობის წევრზე ნუგზარ ფუტკარაძეზე მეურვეობა და პირდაპირ ნუგზართან ბოლო 3-4 წლის განმავლობაში იმდენად სიახლოვე ჩამომიყალიბდა რომ მე და რამდენიმე მეგობარი 3-4 კაცი ვიყავით, სულ ერთად ვატარებდი დღე და ღამე ერთად ვიყავით და მისი საარჩევნო კამპანიისას სადაც მან მივიდა იქ შევედი მეც მივხმარეთ, მაგრამ ეს თვითონ ძალიან გამორჩეული პიროვნება იყო და ნუგზარ ფუტკარაძე მაჟორიტარული დიდი გეოგრაფია მოიგო ბათუმში. ეს არის ახალშემოერთებული ტერიტორია, ეს არის გონიოს ტერიტორია, ეს არის ბათუმის დიდი ნაწილი, ყველაზე მჭიდრო კომპაქტური დასახლების ბათუმში მაჟორიტარული წესით მოიგო. დიდად არ აინტერესებდა მას მაჟორიტარობა, უფრო პარტიული სიტაციის დამსახურება აქვს, რომ პარტიული სიტაციით გავიდოდა, მაგრამ მეგობრებმა დავაძალეთ, რომ მას მაჟორიტარად უნდა ეყარაკენჭი, იუარა, მაგრამ ბოლოს ვაიძულეთ, რომ ეყარაკენჭი და მართლაც პირველსავე ტურში წინვალეთ მოიგო, სადღაც 44 თუ 45% აქვს მიღებული. 40 კარგა გადააჭარბა და მის მეორე ადგილზე გასულმა 40 ლის მიუახლოვდა. ანუ ნუგზარ ფუტკარაძე მოიგო მაჟორიტარი და 18-17-ზე ვარ დარჩენილი. ხელისუფლებამ შეძლო ის, რომ ნუგზარ ფუტკარაძე დღეს ცოცხალი აღარ არის. და დათვალა არითმეტიკა 18 რაღაც 17-ზე მეტია, გავხდით უკვე 17-17-ზე და ამ არითმეტიკით მუშაობს ბიძინა ივანიშვილი. კაცი მოკლეს პრაქტიკულად. ესე იგი ფულის შეთავაზება, მოსყიდვები, მის ნათესავებს უთხრეს რომ მის უთხრეს რომ აი მე მეუბნება ნიბზარე სანამ ცოცხალი იყო. რომ გარდაცვალება 5 საათი და დრეკაც ველაპარაკე იგერა სატელეფონო ჩანაწერი ამოიღო სუსმა და ნახოს კაც ველაპარაკე და მითხრა რომ ხვალე ჩამოვდივარ თბილისში მე თბილისში ვიყავ ჩამოვდივარ თბილისში კიდევ სალაპარაკო მაგ რაღაცაებიო ალბათ და თან მეორე დღეს მესამე დღეს მიტინგი იყო ჩასატარებელი და ამ მიტინგისთვისაც ემზადება და კაცი რამდენიმე საათი მოკდა და მანამდე ესე იგი მეუბნება რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება არ ღირს მურმანო ეს პოლიციის თანამშრომელი იყო ნუგზარი აბაშიძის დროს კომუნისტების დროსაც და საკმაოდ კარგი ღირსეული პოლიციელი იყო იმ დროსაც ცეკას დივანი ბატონო დავით ხო ხო კომუნიზმის დროს ხართ გაზდილი ნაწილობრივ ცეკას დივანი წესიერი კაცი არ გინახია ხო გინახიათო ძალიან ბევრი მე რამდენი წელი ცეკას დივანი შეიძლება იყოს კაი კაცი ხო მართალია ამიტომ არ ნიშნავს რომ აბაშიძის დროს რომ მუშაობდა პოლიციაში ან კომუნისტების დროს პოლიციაში მუშაობდა იყო ცუდი კაცი არა უფლება მოსილების ფარგლებში მუშაობდა და იყო წესიერი ადამიანი ესე იგი დააჯდა მთელი სუსი, დააჯდა შინაური გარეული. ეს მართალია, რომ შვილების დაჭერით დაემოქრნენ და აშანტაჟებდნენ ოჯახის დაწესებულებას. მისი შვილები ბიზნესში, მისი შვილი არის ნამდვილად არის ბიზნესში, მისი ოჯახის წევრები. აა და ნუ დააშინებდნენ. და დააშინებდნენ რა თქმა უნდა. დააშინებდნენ და იქ ჩანაწერები, რომელიც ვიდეო ასე აუდიო ფაილის სახით გავრცელდა, ავთენტურია მისია ეს ხმა და ის ადამიანები, რომლებიც მას ელაპარაკებიან, ეს ადამიანები არსებობენ ბუნებაში, იმიტომ რომ ესენი მახსოვს მე ძველი წარსულის დროს. საშინელი ფაქტებია, ეს არის საშინელი ფაქტი მურმა. მაგრამ აქ ყველაზე მთავარი რა არის? დააკვირდით მოახერხა ბიძინა ივანიშვილმა ის რაც რის მოხერხებას აპირებდა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე იმ შემთხვევაში ის 40%-ზე მეც ვერ აიგდა ვიყიდი დეპუტატსო ხო მითხრა პირადად მე ასე მითხრა შენ 40%-ით მომიტანეო და დანარჩენებს მე ვიყიდიო ესე იგი ნაწილი იყიდა და ნაწილი ვინც ვერ იყიდა მოახერხა ის რომ ის გარდაიცვალა ეს ადამიანი და დაუდგა დარჩენილი ახლა ბათუმში 17-17-ზე და იწილო და რა იქნება კაციშვილმა არიცის და ვიცი რაც იქნება მაგრამ ეს არაა მთავარი ვინც ელაპარაკებოდა ამ ელაპარაკების მთავარი ფიგურანტი მთავარი დამკვეთი მთავარი მამოძრავებელი ძალა მთავარი იდეა მთავარი ასე ვთქვათ შპაგი მთავარი ხმალი ვინც იქნებდა ეს არის მთავრობის თავმჯდომარეს რო ეძახიან ახალგაზრდა ბავშვია რიშვაძე იმის мама დავით რიშვაძე ამ რიშვაძე ეგ გითხები რა გედევა ესა ბაბატე მურმან ერთი წამით რა გედევანი არის აგერი იურისტი არის და მე მასაც მინდა ვკითხო და შენ თუ კი მაჟორიტარია ახლა ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს იმ რაიონში როგორც გედევანი მეუნება უნდა ჩატარდესო
და იქამდე ხო დრო გაიწელება. შეგეკითხები მეთქი. ცარიელი მანდატი იქნება დიდი ხანები. დიდ ხანს იქნება ცარიელი და შუა ჩაატარონ ახლა მათ ხელში. და შეეცდებიან ახლა ხვების გადაბირებას ეს ერთი და არ ვიცი აი ისა მურმან მართა მაინტერესებს ერთი რაღაცა. კი ახლა ეს რიჟვაძე გრუშად იყენებდა მაგის მამას დასანანია რო ჩემი სახელი ქვია მაკაცა მაგრამ ვის არის შემსრულებელი? Ცოტა იქიც უღლუტეს, ვიგაცემა 20000 ჩვენ უნდა დაგვირიგო, მაგრამ ხო ანუ ეს ვერსალს. ორმა შეგეკითხები მეთქი რა. ყობახიძე ჩავიდა იქა. ყობახიძეს ის არის ეს ინსტრუქტაჟი რა. ახლა რიჟვაძე თავის ფულს რაზე მისცემდა? პარტიის ფულს დაპირდებოდნენ იმ ტიპებს და თავი თბილისიდან ემისრად რო ჩავიდა ეს ყობახიძეს ბიჭი, იმისი ნამამაზაღლარია ეს ყველაფერი და ეს გარყვნის ქვეყანას, გარყვნის საშინელება ესეთი რაღაცები. არის გედევან შენ შეკითხვა თუ გაქვს? მე რა საპირებელი? ადამიანებო, ახლა პირდაპირ გეგმი საკრებულოში არსებული სიტუაცია სადარდებელია, მაგრამ ძალიან ცუდი პრეცედენტი მოხდა ნუგზარ ფუტკაზესთან დაკავშირებით და აი თქვენ არა გაქვთ რაიმე სტრატეგია რომ რაღაცა უფრო ფართო მასშტაბიანი პროტესტი, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები თუ შერჩა ხელისუფლებას, ახლა ხო გესმის რომ ქუჩაში მიტინგის დახვრეტა კი საჯაროა და ყველა ხედავს ამას, მაგრამ აი ასეთი ფორმით ხდება უკვე ხალხის ლიკვიდაცია რა, პოლიტიკური ოპონენტების და ხელისუფლების არასასრული ადამიანების ლიკვიდაცია ხდება მათი სიკვდილის პირამდე მიყვანით. ახლა იეკებს ეს შემთხვევა გამახსენდა დღეს. მაგასთან დაკავშირებით ხო კალბატონია ჩემი მეგობრის დედა იყო და აი მართლა ადამიანი რამოდენიმე დღეში ისეთი პირობები შეუქმნეს რომ ადამიანი გადაყვას ამ ტეროს და ახლა მე არ ამგონია რომ ამის გატარება და რაიმე ფორმით აი ამის პატიება დღეს ჩვენი მხრიდან სწორი იყოს როგორმე. სრულად გეთანხმები ბატონ გედევანი, დღეს დააკვირდით პარალელურ რეჟიმში ახლა ბათუმში რაც მიდიოდა, მაგრამ იგივე ნუგზარ ფუტკარაძის მხარდამჭერი რაღა მხარდამჭერა, მაგრამ მისი ეგიდით ასე ვთქვათ, მისი ირგვლივ ტრიალებდა ქართული. არა, რეზონანსული იყო დღეს თქვენი შეკრება. არა, არ უნდა გავჭერდი, რა თქმა უნდა ეს სიბდილი მოგვადგება ყველა ოჯახში. ბატონო დავი, დღეს ნუგზართან მივიდა, ხვალე ჩემთან მოვა, ზეგ სხვასთან მივა და მარაზეგ თბილისში ყველგან მივა. ყველგან მივა, ამიტომ არ უნდა გავჩერდეთ ერთი წუთით, არ უნდა შემოვისვენოთ, არ უნდა წავისვენოთ, არ უნდა წავთლიმოთ, არ უნდა დავიღალოთ. უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა იმისათვის, რომ ბიზინა ივანიშვილმა დაასრულოს ხელისუფლება ამ გზით მართვა. 2013 წლის თებერვალია. ბატონო დავით, ერთხელ ტელევიზორში ვთქვი თქვენთან იმასიუსში და კიდე უნდა ეს კაცი ამის გამკეთებელია. 2013 წლის თებერვალია, თებერვლის მეორე ნახევარი. ბიზნესთან ურთიერთობა დაძაბულია, სამთვეში მე დამეძაბა ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს ისეთივე კაცი იყო, ისეთივე ნაგავი იყო, როგორიც არის დღეს. 2 ოქტომბრიდან ასე იქცეოდა ეს კაცი და იცი ტელეფონში რას მეუბნება, ეს კაცი და თუ გახსოვთ. ესე იგი ტელეფონში მირეკავს და მეუბნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი მოქმედი, ისე კი რაღაც პარტიის თავმჯდომარე ან წასული და მოსული. საქართველოს მოქმედი პრემიერ-მინისტრი, საქართველოს პირველი პოლიტიკური პირი, ბიძინა ივანიშვილი, თუ კარგად ვერ გაიგულეთ, ბიძინა გრიგოლისე ივანიშვილი, მირეკავს მობილურზე და მეუბნება: მურმან, ძიმე, თხილად იყავი ქუჩაში, არაფერი მოგივიდეს. წარმოგიდგენია? კაი, არ გადაურა. 2013 წლის თებერვალში. 2013 წლის თებერვლის მეორე ნახევარში მირეკავს ბიძინა ივანიშვილი, საქართველოს მოქმედი პრემიერ-მინისტრი, თუ კარგად ვერ გაიგონეთ, ბიძინა გრიგოლისე ივანიშვილი. მირეკავს მობილურ ტელეფონზე, მოგვდის ძალიან ხვაურიანი ლაპარაკი და მეუბნება: მურმან, თხილად იყავი ქუჩაში, არაფერი მოგივიდეს. წარმოგიდგენია, მოსკოვიდან ჩამოიტანა რა ძველი ბიჭობა და მე ბატონო დავით შევშინდი და სულ პამპერსები რო აღარ იყიდება და გაძვირდა იმის ბრალია რომ მე ვყიდულობ სულ შეშინებული ვარ. აი ამ ტრანსაკუატი მაგას რო ფული არ ქონდეს ბატონო დავით, ორი კაცი სალამს არ მიცემს. არავითარი პირობა არ არის რომ რაიმე განსაკუთრებული იყოს, არც ინტელექტით, არც ფიზიკურობით, არაფრით. ფული რო არ ქონდეს, ორი კაცი სალამს არ მიცემს და აი ეს ამას აკეთებს ბიზინა ივანიშვილი და ახლა გქონიათო ეს ყობახიძემ თავის ინიციატივა აიღო. ყობახიძე ვინ არის? 2011 წლის 26 მაისს მაგი და მამამისი მიტინგიდან რო გამეპარა ისაა ყობახიძე, მიტინგიდან გამეპარა რუსთაველზე. ო შენ მე მახსოვ ხარ მაშინ, მე ბოლომდე ვიდექი იქა, ეს გამეპარა. მე მიშა სააკაშვილმა ციხეში მიკრა თავი, სისხლში ამომავლეს და ციხეში გამიშვეს და მისი მამა რა ქვია ამ ყობახიძის მამას რა ქვია დამავწინა გიორგი ყობახიძე, წაიყვანეს სახლში და კარაქიანი პურიჭამა. გესმის ეს ყობახიძე? ეს ყობახიძე მართავს დღეს ქვეყანას. ყობახიძე იყო ბათუმში ჩამოსული, გეთანხმები და თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ 19-16-ია პროპორცია, მაინც ამბობს რომ არავითარი ბათუმში ოპოზიცია არ იქნება ხელისუფლება.
ხელისუფლება იქნება ბათუმში ის ვინც არის დღეს ხელისუფლებაში ეს თქვა ეს დავალება მისცა ეს დავალება მისცა ბიძინა ივანიშვილის გამოისობით და შესულდა ერთი კაცი სტრაფად იყიდეს მაგრამ მეორე ვინც ვერ იყიდეს გაუკეთეს სხვა რამე მიიყვანეს სიკვდილამდე და ნუგზარ ფუტკარაძე დღეს უკვე მესამე დღეა დაკრძალული ყავს აი ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა ახალგაზრდა 72 73 წლის კაცი რომელიც მოქმედი ჯამთელი მისი ლაპარაკები მეუბნება ბოლო დღეებში მეუბნება მურმან ეს ქვეყანა უნდა დაუტოვოთ აქ არავით არის პერსპექტივა ამ ქვეყანას არ აქვს არ ღირს ასე მეო პოლიციელი ვიყავიო მაგალ თანამდებობის პირი იყო პოლკოვნიკი ვიცი ხო და ნუგზარი მეუბნება რომ ასეთი მეურმეობაო ნუგზარ ადამიანზეო მურმანო ადამიანზეო არ ყოფილიო არ საბჭო და პოლიციის დროსო არ ყოფილა არც აბაშიძის დროსო და არ ყოფილა მიშას დროსო ახლა რომ ადამიანებზე მეურმეობა არის ხო და კონტროლი მოსმენა და შანტაჟიო ასეთი არასოდეს ამ ქვეყანაში არ ყოფილიო და საერთოდ აქვს თუ არა აზრი ამ ქვეყანაში ცხოვრებას და გაგრძელების საშინელება ხდება და ეს შეგეკითხები რა მურმან საშინელება კი რა თქვენე ახლა გედევანი არის აგრე ალბათ გედევანი შეგეკითხება კოპირებულია იცი რა ზუგდიდი საკრებულოში მოხდა იგივე მოხდა აქ თქვენთან უფრო მეტი ხალხია ვიდრე ზუგდიდში ახლა ნო ბათუმი მრავალ სართულიანი სახლებია და მჭიდრო დასახლებულები ყველა ერთმანეთთან არიან ახლოს დღეს ბევრი ხალხი იყო აი კარტინკას რო ეძახიან აი გაძეზგილი იყო აღშფოთებული ხალხი დიდ თურმე ესე ვთქვა ფიზიკური დაპირისპირებაც ყოფილა მე არ ვიცი იცი ახლა ეს ინდივიდუალური ქცევის და სტრატეგიის თუ ტაქტიკის ისა მოსაძებნი ხვალთი კი თქვენ აი შეუშლით რეალურად ხელს იმ ტოტოცებს ძველი საკრებულოს წევრებს რომ არ შევიდნენ ძალიან კარგი იქნება არ ვიცი აი ფაქტიურად თქვენ ხართ პროტესტანტული ქალაქი ბათუმი პროტესტანტული არა ყოველთვის ესეთი იყო ხათაშორის და მოდი რა რაღაცა დაიარეთ ან იც არიან იქ შენი მეგობრები ყველამ რაღაცა დათქვი და სადარბაზო სადარბაზო იარეთ ეს საღამოს და ხარეთ 5000 კაცი იქ რომ მივიდეს დამთავრებულია ისინი გაიქცევიან სახლში რაღაცა მოიქცე გედევან შენ თუ შეკითხვა შეეკითხე რა ალცი ხა მე უბრალოდ წარმატებები მინდა ხვალე ხო ახლა გეტევან ახლა შენ შენ გარდა იმისა რომ პოლიტიკოსი ხარ იურისტიც ხარ და დააკვირდით ახლა რა სამართლებრივად როგორ აწესრიგებენ რა რა მუღამია არანაირი სამართლებრივი წინაპირობა მაგას არ შეიძლება ქონდეს უნდა მაგის პრაქტიკა და არ მახსოვს რამდენი არჩევნები გამოვიარეთ და ის რომ არჩეული საკრებულოს პირობებში ძველი საკრებულო სტომა ჩაჭერებინა მაგი მე არ მახსოვდება მაგას ერთადერთი სამართლებრივი აღხსნა ექნებოდა თუ არჩევნები ჩაიშლებოდა და იმდენი მანდატი ვერ განაწილდებოდა რაც საჭირო ექნებოდა საკრებულოს უფლებამოსილებისათვის თუ საკრებულო არჩეულია ძველი საკრებულო რა ლოგიკით და რა სამართალით უნდა ჩაეტარდეს ახლა მაგის პრეცედენტს ერთ თუ მაინც მე ვინმე მანახებს მე ბოდიშ მოვიხდი ამ პოზიციის გამო მაგრამ მე არ მახსენდება მაგი რომ თვითმმართველობის არჩევნების მერე ძველი საკრებულო შეკრებილიყოს კი ბატონო, სრულიად გეთანხმებ. Ну, ეხლა აშკარაა, რომ ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ მთავრობის მიერ შემოტანილი ბიუჯეტი ამ საკრებულო არ დაამტკიცოს, ახალმა საკრებულო არ დაამტკიცოს, მაშინ ავტომატურად უკვე მერის მერის მთავრობის გადადგომის საკითხი, ანუ მერის გაყალბებით მოსული მერის უკან გაშვება, ახალი მერის არჩევნები და აი ამას უფრთხიან და თუ ახლა საკრებულო დაამტკიცებს და მერს გაამაგრებენ და მერე საკრებულო ან საკრებულო სამდომარეს არ აირჩევს, ან მერე რაღაც მანიპულაციებს ჩაატარებს, ასე ძალიან არადარდებთ, იმიტომ რომ საკრებულოს დათხოვნა მათთვის ის პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ საკრებულოში ისედაც ციციან დაკარგული აქვს უმრავლესობა. ანუ ეხლა ამ თავარი არის ეს ზონდერ ჩიხოვანის შენარჩუნება ამ პოსტზე და ქალაქის მერად მისი გამოცხადება. მე მამის არ ვიცი და მე შეგეკითხები რა, ეცავს რა მურმან. იქ იყო ახლა წეგან მესაუბრებოდი კიდევა სამ თემაზე და მისი აზრს მაინტერესებს. ქონება საქალაქო ქონება აი ამ ძველი გარყვლილი გათახსირებული საკრებულოს მეშვეობით გადავა მთავრობის განკარგვაში და ისინი გაყიდიან ამას მე არ ვიცი როგორ შეიძლება მერე იმ ქონების დაბრუნება ესეთ ხო თქვენ უნდა აი შეუძლებელი გააკეთოთ ეს ქონება დაიტოვეთ რა აი ვიღაცებზე არიან ეთყობა შეპირებულები კი ახლა ძალიან კვალიფიციური ხალხია იქ ძველი
ძველებიც არიან ძველ საგრებლოში რო იყვნენ და ახალ შეციყარეს კენჭი და იქა. მე როგორ მივიდნენ ახლა? კარგი, კარგი კვალიფიციური ხალხია და ძალიან ზედმიწევნი თითოეული დეტალიციან ბიუჯეტის ყველა მუხლი. ეხლა მეუბნებიან მარწმუნებო რომ 3 მილიონი ლარით მეტი თანხაა გამოყოფილი სახელმწიფო ფონდისათვის. ანუ მათ ხო გაზარდეს ზონდერები, გამყალბებები, გადასახდელია. ეს ხახალდებით მოფარპატე უბნებში ადამიანი ეს ფულები ხო გადასახდელია. ვიღაცამ ხო უნდა გადაიხადოს ახლა მილიარდერი ბიზნესმენი ივანიშვილმა რატომ უნდა იზარალოს, უნდა გადაიხადოს ქალაქის პრობლემა. ისე გადასახადის გადამხდელმა და ესეც არის. ბევრი რაღაცა იკრიბება, ბუნებრივია, გეთანხმებით, იკრიბება ბევრი რაღაცა. კონების საკითხები, ბიუჯეტის საკითხი, ფულის განაწილების საკითხი, დასაქმების საკითხი, ყველაფერი, ყველაფერთან ერთად იკრიბება და აკეთებენ იმას, რაც გაუგონარია და რაც საბჭოთა საქართველოშიც კი არ მომხდარა, არ მომხდარა აბაშიძის დროს, არ მომხდარა მიშა სააკაშვილის დროს, აგერგიზით სტუდიაში კაცი 2012 წლის 1 ოქტომბერს რომ მივედით ხელისუფლებაში, ჩვენ პრაქტიკულად ბიუჯეტი თითქმის გამზადებული ძირითადი სხემები დაგვდა, მაგრამ ბიუჯეტი 2012 წელს ჩვენ მივიღეთ, მე და გედევანმა აუციეთ ხელი 100 არ ხო გედევა? ხელი ჩვენ აუციეთ, ხო სწორია? რა თქმა უნდა. ჩვენ აუციეთ და 2013 წლის ბიუჯეტი დავამტკიცეთ ახალმა მოწვევამ, ასე არის ხო? ესე იყო, ეს მახსოვს. მაგრამ მაგის პრეცედენტი მე არ მახსენდება თვითმმართველობაში, არც პარლამენტში, რომ არჩევნების მერე ძველი მოწვევის ანსაკრებულოს ან პარლამენტს ან რომელიმე კოლეგიალურ ორგანოს მისი შეკრების ერთადერთი სამართლებრივი წინაპირობა შეიძლება იყოს თუ არჩევნები ვერ შედგა. ესე იგი, რომ ვერ არჩეულიყო ახალი საკრებულო, საკმარისი მანდატები ვერ განაწილებულიყო, ნუ ეს ალბათ უფრო მაჟორიტარული სისტემის პირობებში იქნებოდა შესაძლებელი, მაგრამ რა შემთხვევაში სხვა პრინციპი ძველი საკრებულოს მოწვევის და წინაპირობა სამართლებრივ არ შეიძლება არსებობდეს. და მე არ ვიცი რა ეს ხრელი შეიძლება კანონში მონახო მაგისთვის რომ მაინც ძველი საკრებულო შეკრებება. ეს არის სული განუკითხავობა. საარჩევნო დემოკრატიასაც სულ დისკრედიტაციას უწევს და საერთოდ არჩევნების გზით პოლიტიკურ ბრძოლას უწევს დისკრედიტაციას. ახლა ეს უკვე იმას ნიშნავს რომ პირდაპირ გეუბნები რომ ჩვენ ვართ კორუმპირებული მაფიოზური ძალა, ჩვენ გვინდა ბათუმი გავყიდოთ, ჩვენ გვინდა ბიუჯეტი მოვარგოთ ჩვენ კორუმპირებულ ჩინოვნიკებს და ბათუმელებიც ხალხიც და ქვეყანაც ერთ ადგილზე ვკიდია. ეს არის ის განაცხადი, რაც არის ხვალინდელი საკრებულოს მოწვევაში. სხვა მორალი და სხვა სამართლებრივი წინაპირობა მაგ საკრებულოს თომას არ გააჩნია. გებატონ, სრულიად გეთანხმები, თანაც დააკვირდით გედევან რა ხდება. აქ რაღაცა აიწონა და აიწონას პრინციპით კი არ არის მოგება. 61-29-ზე განაწილდა, 62-28-ზე თითქმის. ჩვენ ძალიან უპირატ პროპორცია მოვიგეთ, ძალიან დიდი უპირატესობით. და მერობის კანდიდატი მეორე ტურით და დამტკიცდა ჩიქოვანი, თორემ მე პირველ ტურში გიორგი კირთაძე მოუგო ჩიქოვანს. კი, მახსოვს. ჩვენ ამას ბურალ ყველაფერს უყურეთ, ეს ვიცით, თალმა საქართველომეცის რომ ბათუმის არჩევნები არათუ გაყალბებულია, ეს არის აი ცინიზმის მწერწერვალი, რაც მოხდა ბათუმში. აი მე სხვა ქალაქებზე ხო არ არის ასეთი პოზიცია? შეიძლება რაღაცა სისტემური განსხვავება, იმდენად მნიშვნელოვანი განსხვავება, რომ არაფრით არ გვაქვს საფუძველი, არ ვიეჭვიანოთ, რომ არჩევნების მეორე ტური არის გაყალბებული, ვერც კი გაბედეს. ეხლა რო შეიძლება რაღაცა წააგო 51-49-ზე და 54-56-ზე დაწერ, მაგრამ იმდენად გიორგი სუპირატესობა იყო, რომ 59.9-ი და ლაპარაკი არის 50-ზე და რაღაცაზე. აი ეს არის რეალური ვითარება. აი მადლობა ბურმან, მადლობა აი ამ საუბრისათვის და მე მათავისურვებდი რა ბურმან, რომ აი ტორნადოს ენერგიის ხალხი შეიკრიბოთ ხო და დაგმოთ ეს ამბავი. მე თქვენ ადგილას ღამევე დავივლიდი ამ ძველი საკრებულოს წევრებთან და ვეთყოდი, რომ ნუ წახვალ იბილწებიან. ჩვენ ისეთი გარყვნა თუ ხდებოდა, აი ორგანიზებული გარყვნა არ ყოფილა ესე ადრე და არ ვიცი, აი მართა გირჩევთ, რომ აი გამიხარდება, მეამაყება თუ კი თქვენ ხვალ შეძლებ და აი მართა თქვენს იმას დაღს დაასვამ და არ გამიაყარებთ იმ ტიპებს. შორიდან გულშემატკივრობთ, მაგრამ მორალური სიმართლე თქვენს კენავდა და დიდი მადლობა გადავდებით ბათუმს დაიცავთ. ბატონ გედევ, გედევან, გადავდოთ უნდა, გადაედოს უნდა მთელ საქართველოს ეს მუხტი, გადაედოს უნდა. საქართველოს ზოგადი დასკვნა ასეთია. საქართველოს მოქალაქეებმა თვითმართველობის არქივებში და არა მარტო თვითმართველობის არქივებში თუ დააკვირდებით თქვენ 2020 წლის საპარლამენტო არქივების დროსაც, მიუხედავად აი 1000 კვარი манипуляციებისა, პროპორციული არქივების შემთხვევაში ხელისუფლება იყო შეცვლილი, ხო ფაქტია ეს სახელმწიფო. რა თქმა უნდა. ანუ პროპორციული განაწილების შემთხვევაში დღეს ქართული ოცნება ხელისუფლებაში ვერ იქნებოდა, ჯერ კიდევ მოყოლებული 2020 წლიდან. ანუ საქართველოს მოქალაქეები ბიზინა ივანიშვილს ხელისუფლების გაგრძელებაზე უთხრა უარი და ეს უნდა გავავრცელოთ, ეს უნდა გავაბევროთ და
ყველა მოქალაქეს უნდა მივახვედროთ რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება არის დასრულებული. მადობა ჩემოგედევან, მადობა და კიდე ერთხელ დიდი მოლოდინი მაქვს რომ ისა მოისა ხო ბურმამ და მოლოდინი მაქვს რომ წარმატებები ბურმამ ბატონო წარმატებები გიჩვენეთ საერთო ბრძოლაში. Malova, malova, da, რა ვიცი, გედევან, მართა საინტერესო იქნება, თუ კი ამათმა დღეს მობილიზება შეძლეს. Ახლა აქ მურმანის პიროვნულებაზე მინდა გითხრათ, რომ ხა ჩვენ ერთად ნაბრძოლი ხალხი ვართ და კარგია, რომ ხალხს ეს ბრძოლის სურვილი არ უქრება რა, რომ მიუხედავად ამდენი გაწმილებისა, ბევრი რამე ხდება ისეთი, რაც ადამიანს გაფიქრებინებს, რომ აი აღარაფერი არ ეშულება, მაგრამ მაინც იღვიძებ, დგები, იწყება დღე და იწყება იმ აზრით, რომ სხვა გზა, სხვა არჩევანი მაინც არ არის და მურმანის ამ ადამიანთა რიცხვია და ბევრია ბათუმი, აი ძალიან მართლა საპროტესტო იყო ყოველთვის და პრინციპული ქალაქია და თან აი სამოქალაქო შეგნება ბათუმში აი მართლა ძალიან მაღალ დონეზეა და თუ არ იქნება მაგალითი აი ესეთი დიდი ქალაქების სადაც урბანიზაციის მაღალი ხარისხი სადაც უფრო უჭირს სუს და ვიღაცა ენამ ტანიებს და ასინეთა ჩინოვნიკებს რომ აი დააშინონ და ეს ტერორის ქვეშ ამყოფონ საზოგადოება, აი ამ ქალაქებისგან უნდა იყოს მაგალითი და საბოლოო ჯამში მე ის რეგიონებიც, რომელიც ძალიან დიდ უღელისა და წეხნის წნეხის წინაშე არიან, ისინიც ამოიღებენ ხმას და ყველა ერთად ვიტყვით იმას, რომ არ შეიძლება 21 საუკუნის დასაწყისში საქართველოში იყოს ფეოდალიზმი და სოლომონ ისაკიჩი ივანიშვილი მართავდეს ქვეყანას, იმ ქვეყანას, რომელსაც ყავდა გრიგოლ ხანძთელი, რომელსაც ყავდა დავით აღმაშენებელი, რომელსაც ყავდა ქეთევან წამებული, არ შეიძლება ამ ქვეყანას, ილია ჭავჭავაძის და დიმიტრი ყიფიანის ქვეყანას არ შეიძლება ვაჭრის ფსიქოლოგიის მქონე ადამიანები მართავენ, რომელსაც თავისუფლად შეუძლია ეს ქვეყანა გაყიდონ 1 დოლარად, იმიტომ რომ 1 დოლარი შემოსავალი მათთვის უფრო მეტია, ვიდრე ამ ქვეყნის და ამ ხალხის კეთილდღეობა და უკეთესი ხანგრძლივი. მადლობა გედევანა, აი შეძახილისათვის, არა, კარგი შეძახილი იყო და მოდით რა ბათუმელებო, ხა გააგიჟეთ მთელი მსოფლიო რა, ანუ მე გააღახსენებ 100-100 თქონი 14 თუ 15 წლის წინ ისეთი გამოსვლები იყო თქვენთან, რომ მთელი მსოფლიოს პრესა თქვენზე ლაპარაკობდა. აი როჩილდის ქარხანა რო დააწიოკეს თქვენმა წინაპრებმა და გაუგონარი რაღაცა საპროტესტო აქცია რომ მოხდა იქ ბათუმში და მე აი სტუდენტობის დროს მაქ ნანახერთი 30-მდე ევროპული გაზეთი, თვაჭერ თქვენს ხარეთონების მუზეუმში იყო ეს დოკუმენტები. Фантастикური резонанси მოყვა მას და სხვაჭო პირველი ესე ვთქვა საბრძოლო რევოლუციური ნათლობა იყო სტალინისა იქ თქვენთან ბათუმში. აჩვენეთ რა კიდევ ერთხელ ბათუმელებო თქვენი ეს ისა იცით სიძლიერებს ხელს ოფლიოს. გამიხარდება ყოველ შემთხვევაში. მადლობა გედევან როგესტურე, გემშვიდობებით მე და აგერ არჩილ გამზარდია, ალბათ თავისებურად შეხედავ მოსამართლების არდგინებას თუ დამტკიცებას და საერთოდ დანის სამეფოში ისე ყარს ყველაფერი უკვე აღარ ზღის დეტალებზე საუბარი. ნახვამდის, კარგად ვანდებოდეთ, გემშვიდობებით.